ათასრას ორმოცდა ორი წლის ექვსი დეკემბერი. ოსვენციმის ტყვეთა საკონცენტრაციო ბანაკი. ბანაკის ადმინისტრაციის ოფიციალური ცნობის მიხედვით, 16:45-ზე ქართველი არქიმანდრიტი და პროფესორი გრიგოლ ფერაძე გარდაიცვალა. განთავისუფლებისთანავე მოვიდნენ ორნი ამ ბანაკიდან ჩვენთან. ვოლიას ეკლესიაში მღვდელთან. Да тквес. Моуқевит ყველა პოლონელს, როგორ გარდაიცვალა გჟეგოშ ფერაძე. Рагат сабаби монахეს. ყველა სუსხში გამოყარეს ფეხში შველა. Идგებით აქ, სანამ არ გამოტყდებითო. Მე რა პარა მათ კრემატორიუმში გააგზავნიდნენ. Машин მან ეს თავის თავზე აიღო. Тква, მე გავაკეთე ესო. Мე ვაგი პასუხს. Машин заглеби ми ушвес, мереки нафти гадаасхэс да дацвес. Шемдег утхрес полонелебо, мидит гатпит ткени комаги сахлосо. Ман агасрула Иесу Христес мтавари данабареби. Упро исамиса сиқварули аравис акс, райта сицоцхлетвиси даздвас мегобартатвис татвис. Эс интервью да уникалури кадреби 1993-95 წლებში გრიგოლ ფერაძის შესახებ გადაღებულ დოკუმენტურ ფილმში. Тетри ангелозис ძიებაში მოხვდა, რომელიც პოლონელმა რეჟისორმა ეჟი ლიუბახმა თამარ და ლატავრა დულარიძეებთან ერთად გადაიღო. Машин მოწამეობრივად გარდაცვლილი ქართველი არქიმანდრიტის შესახებ ცნობები თითქმის არ მოიპოვებოდა. საბჭოთა კავშირში მისი ხსენებაც კი აკრძალული იყო, რადგან 21 წლის გრიგოლ ფერაძე ერთ-ერთი იმადგანი იყო, ვინც 1921 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის დასაცავად იუნკერებთან ერთად მე-11 არმიის წინააღმდეგ იბრძოდა. გრიგოლის დღიურიდან თელ ძალუძულ საქართველოში სისხლის წყაროები მოედინება. ჩვენ სამივე ძმა ფრონტზე ვართ. დედა თბილისში ჩვენგან ვერანაირ ამბავს ვერ იგებს. 1921 წლის 23 თებერვალი. Როცა ქალაქის თავზე წითელი დროშა აფრიალდა, კომუნისტებმა ახალგაზრდა სტუდენტის შევიწროება დაიწყეს. საბოლოოდ მას სამშობლოდან დროებით გამგზავრება და სწავლის უცხოეთში გაგრძელება გადაწყვიტა, თუმცა მისი ემიგრაცია სამუდამო აღმოჩნდა. Წლების განმავლობაში ის გერმანიის, საფრანგეთის, ბრიტანეთის, ბრიუსელის სასულიერო და სამეცნიერო წრეებთან თანამშრომლობდა. შეისწავლიდა ქართულ ხელნაწერებს, ბევრს წერდა და სამეცნიერო კონფერენციებზე ხშირად მომხსენებლადაც იწვევდნენ, რამაც მისი საერთაშორისო ავტორიტეტი გაზარდა. 1923 წელს გრიგოლ ფერაძე ვარშავაში დასახლდა. მეორე მსოფლიო ომის დაწყებისას მან პოლონეთი არ დატოვა, დაჭრილებს უვლიდა და გარდაცვლილებს მარხავდა. Миси амგვარი საქმიანობა ანტიპოლონურად განწყობილ გერმანელთა მხარეზე მყოფ ქართველებს არ მოსწონდათ, რომლებმაც საბოლოოდ იგი გერმანელებთან დააბესხეს. Საქმე იმაშია, რომ მე ვარშავის უნივერსიტეტში ვსწავლობდი და ყოველდღე გავდიოდი იმ მემორიალურ დაბასთან, სადაც მეორე მსოფლიო ომის დროს დაღუპული ვარშავის უნივერსიტეტის პროფესორების გვარები ეწერა. გრიგოლ ფერაძე ერთადერთი უცხოელი იყო, რომელიც ამ დაფაზეა დატანილი. თუმცა ამ ფაქტს ყურადღება მხოლოდ მაშინ მივაქცია, როცა ფილმზე მუშაობა დავიწყეთ. Ჩვენ დავიწყეთ მის შესახებ ცნობების შეგროვება. Так მოვაჩინეთ, რომ მაშინ გრიგოლ ფერაძის შესახებ ორნაირი აზრი იყო გავრცელებული. პოლონეთში მცხოვრები ქართველი ფაშისტები და მაშინ ასეთებიც იყვნენ აქ, გრიგოლ ფერაძეს ქართველების დასმენას და რუსეთის და ინგლისის მხარესთან თანამშრომლობას აბრალებდნენ. მეორეს მხრივ დოკუმენტების და ჯერ კიდევ ცოცხალი მოწმეების მონაყოლით გავიგეთ, რომ გრიგოლ ფერაძე ომის დროს არა მარტო ქართველებსა და პოლონელებს ეხმარებოდა, არამედ ებრაელებს და მათ გადარჩენაშიც დიდი ღვაწლი მიუძღვის. Имис гамо, რომ 1992 წელს მის გარშემო ბინძური ლეგენდაც ვრცელდებოდა, ჩვენ დავიწყეთ გამოკვლევა და დოკუმენტებით სიმართლის დამტკიცება. გრიგოლ ფერაძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ მასალების შეგროვების პროცესი მარტივი არ იყო. ფილმის ავტორებს გერმანული, ქართული, პოლონური, ფრანგული და რუსული არქივების დამუშავება მოუწიათ. გარდა ამისა, ხვდებოდნენ იმ ადამიანებს, ვინც ციცოცხლეში იცნობდა გრიგოლ ფერაძეს და მათთან ინტერვიუებს წერდნენ. ძალიან ბევრი სასწაული მოხდა, სანამ ფილმს ვიღებდით. Ну, ჯერ ესეთი გაიხსნა რუსული არქივები. Ძალიან ცოტა ხნით, მე ისევ დაიხურა. ეგრეთ წოდებული სტალინის ფაილები, პაპკები, აი აუშვიცის ისა, სანამ დაბრუნდებოდა პოლონეთში და რო დაბრუნდა, აღმოჩნდა, რომ ის დღეები, როცა მოკლეს იქ გრიგოლ ფერაძე,
ამოხეულია პირდაპირ ძირიანად იმ სიკვდილის წიგნიდან, სადაც უნდა ყოფილიყო ეს ყველაფერი. Париши пирдапир утхрес латаврас ро როგორ ბედავთ მაკკაძე ფილმის გადაღებას ეგ იყო აგენტი და ვისი აგენტიო და ყველასიო ბრიტანეთის და რუსეთის ახლა ჩვენ ხო ვიცით რომ ბრიტანეთის და რუსეთის აგენტი როდროულად ვერავინ ვერ იქნებოდა რეჟისორებმა მასალები მოაგროვეს და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის კურთხევაც დაიმსახურეს. თუმცა ფილმის დაფინანსება არც პოლონურ და არც ქართულ მხარეს უნდოდა. ჩვენ დავიწყეთ დოკუმენტური ფილმის გადაღება. Ну, დავიწყეთ ძნელი სათქმელია, იმიტომ რომ არავის არ უნდოდა ჩვენი წარმოებაში ჩაშვება. Არც პოლონელებს, არც ქართველებს. Ну, ქართველების საერთოდ ისეთ ეს 1992-93 წლებია. Аравин араферярит сюда, когда гаюзи медашвилиса да уцминдесис. Чуэн давицгет гадагеба, чуэнит. Родесас пилмис гадагебис процесси титкмис дасруле були иго, а тацхрас отхмоцдат хутмецалс. Илья Меором пилмис авторэб шият гобинором Григол Перадзес цминданад рацхалтунен. Гадам гэбич гупи машинве сакартолоши чамовида да эс уникалурик адреби кинопилзе агбечда. Ам ფილმზე მუშაობაში მე ჩავერთე მოგვიანებით, როდესაც უკვე პოლონური ნაწილი გადაღებული იყო სხვა ოპერატორის მიერ და მთხოვეს, რომ საქართველოს ნაწილი გადამეღო მე. ჩვენი შეხვედრა მოხდა პირდაპირ სვეტიცხოველის ეზოში. მანამდე არც ვიცნობდი რეჟისორებს. Მე გავქანდი ჩემი საშუალებით ჩავედი სვეტიცხოველთან და დავი როგორც კი დავინახე, რომ კამერა გადმოაქვთ მიკრობუსიდან. პირდაპირ გავქანდი იქიდან და ულაპარაკოთ დავამაგრე კამერა შტატიზე დავიწყე გადაღება, იმიტომ რომ იქ უკვე იკრიბებოდნენ სინოდის წევრები, რომლებიც შემდეგ მე გადავიღე. არქიმანდრიტი გრიგოლ პერაძე კანონიზირებული იქნა წმინდანზე მას წმინდან ძალიან საინტერესო გადაღება იყო იმ გაგებით, რომ პირადად ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი თვით სვეტიცხოველში, აი ამ ნაირ შუქში მუშაობა ძალიან მზიანი დღე იყო. სვეტიცხოველი წავსებული იყო გარედან შემომავალი მზით და როდესაც იქ პატრიარქი წიგნს იღებს, აღლას წევს, ეს გადაღებული იქნა აბსოლუტურად, აი პირატულად რომ იტყვიან, აი ოპერატორები პირატული მეთოდიკით და მე მგონი ისტორია დავაფიქსირეთ რა გარკვეულად. ფილმზე მუშაობა 1996 წელს დასრულდა და რამდენიმე ენაზე ითარგმნა. ქართული ვერსია 22 წლის შემდეგ პირველმა არხმა თარგმნა. ქართველი წმინდანი, რომლის ხსოვნას და ღვაწლს საქართველოსთან ერთად ევროპის ის ქვეყნებიც მიაგებენ პატივს, სადაც მამა გრიგოლს ცხოვრება მოუწია, მოწამეობრივი სიკვდილით 6 დეკემბერს გარდაიცვალა. ქართულმა ეკლესიამ ეს დღე წმინდა ღვთისმოწამე არქიმანდრიტ გრიგოლ ფერაძის ხსენების დღედ დაადგინა.